მიმდინარე წლის ბოლომდე ბათუმის მერია ბერიძის წერეთლისა და ჭავჭავაძის ქუჩებზე მყოფი გარემო ვაჭრობის გადაყვანას ბონში მდებარე ახალი ავტოსადგურის ტერიტორიაზე გეგმავს. გადაწყვეტილების თანახმად მოვაჭრები ერთი წლის განმავლობაში მოსაკრებელისაგან გათავისუფლდებიან, ტერიტორია კი მომხმარებლების მოზიდვის მიზნით სხვადასხვა სამარშრუტო ხაზებით დაიტვირთება. მიუხედავად ამ შეთავაზებებისა, გარემო ვაჭრეთა ნაწილი გადაწყვეტილებას ეწინააღმდეგება. თუმცა შესაძლოა მათ პირობის მიღება მაინც მოხდეთ, რადგანაც გაფრთხილების შემდეგ გარე ვაჭრობისთვის ჯარიმა 500-დან 1000 ლარამდე შეადგენს. ქალაქის მერია არაეფექტურად მუშაობს და გარემო ვაჭრებს არათანაბარ პირობებში აყენებს, აცხადებს სამოქალაქო მონიტორინგის ხელმძღვანელი. დავით ბერიძე მიიჩნევს, რომ მერიამ გარე ვაჭრობის აკრძალვარა წერეთლის ქუჩიდან, არამედ ჭავჭავაძისა და ლერმონტოვის ქუჩების კვეთიდან უნდა დაიწყოს, სადაც კერძო მაღაზიის მფლობელებს ტერიტორია უნებართვოდ აქვთ მისაკუთრებული. მერის ზედამხედველობის სამსახურის მიდგომა გარე ვაჭრობის მიმართ არის არასწორი, იმიტომ რომ აქცენტი აქვთ გადატანილი ბერიძის ქუჩაზე და ასევე წერეთელზე. როდესაც ქალაქში ჭავჭავაძისა და ლერმონტოვის კვეთაში მაღაზიები, რომლებსაც საკმაოდ ფართი გააჩნიათ და არიან მეწარმეები ამავე დროს და არღვევენ კანონს გარე ვაჭრობით, არიან დაკავებული, ამ ადამიანებს არანაირი გაფრთხილება, არანაირი ჯარიმა. ჭავჭავაძე ლერმონტოვის კვეთაში მდებარე ერთ-ერთი მარკეტის წარმომადგენელი ადასტურებს, რომ ის ამ ეტაპზე გარე ვაჭრობას ნებართვის გარეშე აწარმოებს. ზაზა შანთაძე მერიისაგან ნებართვას ელოდება, მეორე მაღაზიის მფლობელმა კი გარე ვაჭრობის ნებართვა წარმოადგინა, თუმცა გაფრთხილება საზღვრების დარღვევის გამო მაინც მიიღო. ამ წუთში ჩვენ აწარმოებთ დამოუკიდებლად, ანუ მერიისგან მივიღეთ გაფრთხილება, იქიდან გამომდინარე, რომ არ ქონდა ნებართვა არანაირი და გითხეს ეს არ უნდა აგვეღო და ვემორჩილებით, რა თქმა უნდა, კანონებს. მერიის ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, რომ საკრებულოს 2014 წლის დადგენილების თანახმად მეწარმეს ბორდიურის უკიდურესი წერტილიდან 80 სანტიმეტრის გარდა ტერიტორიის მთლიანად ათვისების უფლება აქვს. მესხიძე ამბობს, რომ ახლო მომავალში აღნიშნულ მოვაჭრებს ადგილს ბონში ავტოსადგურ მეტროს ტერიტორიაზე დაუთმობენ. 400-მდე წერილობითი გაფრთხილება ჩავაბარეთ ყველა გარემო ვაჭრეს. იქ ვჩქარობთ, იმიტომ რომ კეთილმოწყობის სამსახური, ესე იგი, ახლო მომავალში იწყებს მოსაპირკეთებელ სამუშაოებს. ესენი ერთად გავლენ, ერთად შევლენ ახალ მოწყობილ ბაზარში, ავტოსადგურ მეტროს ტერიტორიაზე. მერის მხრიდან არაერთი გაფრთხილების მიუხედავად წერეთლის ქუჩაზე მოვაჭრე 71 წლის მოხუცი ადგილმონაცვლეობას მყიდველის დაკარგვის შიშით არაპირებს. მითხრეს, მაგრამ ჯერ ვერ ვდგები. რა ვქნა, აქედან ჩემი კლიენტი ბონში არ ჩამოვადეთ. არ ჩამოვა, არ იქნება ვაჭრობა, მეს გამიფუჭდება. ამაში დღეს ერთი პენსიის ფული 150 ლარი მაქვს გადაყრილი, რომ ისუნ გადავყარო, მე რა ვქნა. მერიის ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში 400-მდე ობიექტი, მათ შორის ჭავჭავაძისა და ლერმონტოვის ქუჩების კვეთაში მდებარე მაღაზიები გააფრთხილეს, რომლებიც ხარვეზების გამოუსწორებლობის შემთხვევაში 500-დან 1000 ლარამდე დაჯარიმდებიან.